candidat pe remedia. Eu m-ar tot ea, trebuie să le înțeamnă el o basă, eu da, e... E sau vreos, parul este arul la din lepsi, mă stăm dacă au și revit, eu corectul la tipuiesc, s-a crebul o țărere, mi-o xenie bului, tău iar comentarii și tău iar tutera. Pare să vă comentarii, dar e tare, am uzat curta cu o altă, dar asta și în legătă, dar asta și în legătă, e zăcat, fie o neva, nu dați în dața, e la mare. Vize țăier, cu el azi iar țăieră, mai înțe, buhe hulia, ce e tu, s-a crebul o țărere, domnul Iisus. Dacă are sau vă ajut, arțet s-a chitzră, bevoli, acești comentarii, vreau să iar, că თეატრს ერთადერთი პრობლემაა გულისტიური კონა სამი თვეა თეატრი არ მუშაობს ყველას კარგად გახსოვ ის პერიპეტიები რომ შენობის გამო რაღაცნაირობაში იყო თეატრი თეატრალები და არა მარტო თეატრალები მთელი ქალაქი გამოიარეთ მე ძალიან კარგად უნდა გახსოვდე თუ რა ერთთან იყო და გაჩირებული ეს და რა გამოიარა ამ თეატრი როგორც იქნა შევედი შენობაში იმ შენობაში რომელსაც სამწუხაროდ ექსპერტიზას არ ჩაუტარდა ეს ვიზუალურად იქნა დათვალიერებული და გაწონებული შენობა. ამ ხნის განმავლობაში ბევრი ხარვეზის გამოსწორება შეიძლება და უფრო მაგალითებით, უფრო ხარისხიანად, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მივიღეთ ის შედეგი, რა შედეგი თქვა. მიიღო, ახლა ვიღაცა თუ რაღაც კომენტარი ხმულს დაწერა, შეიძლება იყო არაკორექტული, მაგრამ ერთადერთ საკითხზე, რაზეც გამოეხმაურა, იყო თავისი თეატრის გამო. სამი თვეა ეს საკითხი ვერ ჩამოვიდა, რა ქვია, მაგრამ საკრებულოში გასახიველად რეალურად ის შეთანხმება, რაზეც არის საუბარი, რომ ერთი სამინისტრო მეორე სამინისტრო ჩართული არის და ელოდებიან ციფრს. თუ რასთან გვაქვს აქ საქმე, 1 მილიონია საჭირო, 2, 5 თუ 100,000, ეს ციფრი მითხარებს, რომ შესაბამისად დაიწყო დანაზი მუშაობა. სამი თვე გავიდა, დაინიშნა საკრებულოს ხდომა, მიიღეს ინფორმაცია, როგორც თეატრმა, ისე იმ სამინისტროებმა და არა მარტო მათთვის ეგან დავასახელეთ კულტურის და ინფრასტრუქტურის სამინისტრო, რომ პარასკევ დღეს ჩატარდება ეს ხდომა და უახლოეს დღეებში გამოცხადდება ტენდერი, რომელიც ჩაატარებს ექსპერტიზას და შესაბამისად დადებს დასკვნას იმ სამუშაოების შესასრულებელი სამუშაოების დასკვნა ჩატარებულიყო და მე აღმოჩნდა, რომ პარასკევ დღეს საერთოდ არ გავიდა ეს საკრებულოს ხდომაზე. წესით, მე მგონი, როდესაც თეატრის საკითხი გადის, იქ მაინც უნდა აუზახოთ თეატრის წარმომადგენელს, წარმომადგენლებს თუ არა. რომ არა ის თქვა, ნებადღება რაც თუნდაც იმ ერთმა კომენტარმა გამოიწვია ფეისბუქის, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ არ უნდა იყაროს ამას. შვიდად მოხდეთ, მივიღოთ ის გადაწყვეტილება, რომელიც ამ ქალაქისთვის იქნება მოგებია. ექვსი სხვადასხვა ღონისძიება ჩამისვეს ჩეკინ ჯორჯიას პარლებში, რომელიც უნდა ჩატარებულიყო წელს. ჩვენ პასუხიც არ გვაქვს. ჩეკინ ჯორჯიას ღონისძიებებს უმასპინძლებთ. კი არა, რეპეტიციის თავისუფლება გვაქვს თუ არა? ერთი წელი კიდევ ამ შენობას დარემონტებას, ორი თუ სამი, ამის პასუხი კიდე არ გვაქვს შესაბამისად. შენიშვნა არ მიმეციო. შენიშვნა არ მიმეციო, უბრალოდ პირიქით მე ვთვირო, ჩვენ ყველანი მომსახურებით ამ ქალაქს, ყველანი მომსახურებით საქართველოს და უბრალოდ მოუწოდე რამოდენიმე ადამიანს, თავისი რაღაც დამოკიდებულება გამოხატა იმისკენ, რომ იყოს საქმესთან მიმართებაში საუბარი და არ იყოს რაღაც ახალი სიტუაცია. 20,000 ლარი გამოიღო საპროექტო სამუშაოებისთვის. აქ არ არის საუბარი მხოლოდ იმაზე, რომ რა პრობლემებია დღეს. აქ პრობლემა ზოგადად არის იმაშიც, რომ კლიმატური პირობებიდან გამომდინარე და ფინანსური მდგომარეობიდან გამომდინარე, იქ სადაც ფანჯარა რიგება ამ სინესტეში, ხოჩი, ალბათ მნიშვნელოვანი იქნება, რომ მოხდეს განიავებას და უკვე გადა როგორ გიქრათ ახლა აი თვითონ კონსტრუქციულ ნაწილში არა, მაგრამ რაღაც სრულებები მოხდეს და ამისათვის პირველ ეტაპზე 20,000 ლარი გამოიღო. ჩატარდა შენობის ექსპერტიზა და შესაბამისად დაიდოს ციფრი და სამუშაოები არის ჩასატარებული და დაიდოს გამას საბოლოო ჯამში. პარფენ ევლად გივილი მოგვარაოთ სულ ყველაფერმა, ანუ რეალურად ახლა ჩვენ აღიზიანების ვიღაცა რო გაღიზიანდა რაღაცა ერთ-ერთი ადამიანის ორის თუ ხუთის კომენტარის გამო პირდაპირ ვიტყვი, რომ მსგავს რაღაცებზე, ან სხვა რაღაცებზე უნდა ენერგია გონდა, უნდა აღარდე ადამიანებმა.